გამარჯობათ, მე ვარ ჯოელი 1000.0.0 ის ადმინი. ეხლა მე გასწავლით, თუ როგორ უნდა შექმნათ Counter Strike-ში 1.6-ში სერვერი შექმნა. ჯერ უნდა გქონდეს პორტი გახსნილი. პორტი გახსნილი მაქვს მე 888. სადაც გვიწერია Counter, იქ შევიდეთ. და CS Strike-ში. ეხლა შევდივართ მოიკომპიუტერში. ეხლა ჩვენ გვჭირდება პატჩი ვერსიონ, მე ვიყენებ ეხლა პატჩ ვერსიონ 19, ეგ ძალიან კაია. ამას დავდებ მე ჩემ საიტზე joeli.cs.do.am-ზე. თითქმის უკვე დევს. აჰა, რუსულად რო ეს იყოს რა. სადაც გვიწერია Counter-ი. აჰა, Counter Strike-ი. CS Strike-ს აღარ მივცემთ. მანამდე Counter პაპკაიდან ესე გავიდეთ. აი ესე ვიყოთ, რომ რჩება მაშინ შევიდეთ. ეხლა ეს იწერება სერვერი ჩასართველი. სახელად არის რაღაცა. აჰა. გატო, ეხლა შევიდეთ Strike-ში. ეხლა გამოვწეროთ AMX-ი. ეხლა ვაყენებ deathmatch-ს. გიორჯა ცსდოა, გიორჯა ცსდიექსიფა. კაუნტერში მე მქონია დიექსიფა, თუ ნახავთ მომწერეთ. თხოვნები რა გვაქვს? არაფერი ჯერჯერობით. ეხლა ჩვენ გვინდა, აი თუ სერვერის გაკეთება გინდათ, აი აქ შედით. ჯაილის ესა, ნახეთ. ეხლა ჩვენ გვინდა ამიეცი. თქვენს მიერ ფაილი არ მოიძებნა. კარგით, ესე იგი. აქ ვნახავ. აი პატჩი რომ იდევს, ბადარი პატჩები. ამ პატჩ გადაიდარ და ეს პატჩი ეწევა, რაც მე ჩავწერე. აჰა, ეს ამიექსია, ეს არ გვინდა. ეს ახალი გამოვიდა. ეს არის H30 თუ არა და 300 პლუს გაცლები. ესე 150. ეს არის ხელების არა პლუგინია სერვერზე. აქ ყველაფერი ყენდება სერვერზე. AMX პლუგინ mod menu რო წერია. ედიათმაჩი არ ვარ გა. სასაფილეჯი. ვარ გა, მაგრამ არ იწერება. მე საიტი არ ვარ გა. დიათმაჩი. რამდენი გადმოწერა აქ და არ იწერება. სასაფილეჯიზე დევს რა, ასიანი ვიცი. ეს ბომბი არის რუსელი. ჩემო მოთამაშეები ადახარ. ამახ პლუგინი. აი, ჩემ საიტზე რაზე თუ გინდათ, თხოვნებს ჩამიწერეთ და შეგისურვებთ მაგ თხოვნას აუცილებლად. აი ეს გასვალ ხო ახლა ალბათ ახსება, მაგრამ ეს ხო არ არის ყველა შეიძლება დაიკარგა ეს აი ეს დიეთმაჩი არ არის, მაგრამ ვარგა ესეც. მე ძალიან მომეწონა ეს და ამბიექს. დაველოდოთ. შექმნილი ყველა სიმღერა ძალიან მიყვარს, ყოველთვის საუკეთესოს გისურვებთ. მოხდა ჩემმა მაყურებელმა მოყიზინებულად ამა. მოდით კიდევ ჩვენ სტუმრები დაგვატიჟოთ, თუ შეიძლება. ამის ნოტიკოს დრო იყო პირველ საათამდე. ვინც ახლა მოვა, იმისი დრო იწყება პირველი საათი და ჩვენ დაგადგინეთ თავად იმაზე. კაცი რომელიც სამსახურზე იყო და მეუბნება, გვიდა? აჰა. გვიდა, გვიდა. ეს აფეთქება ეგეთით ქვები ამიექს სტრაიკი. ეხლა შევედით სტრაიკში, აი ეს ორი ჩავაგდოთ. ეს ორი ესეთა პაპკაზე არ მივიდით. ეხლა ეს ადონი. ადონი დავაგდოთ ამაზე. ნებისმიერ რომ ეწუთით მე ის უნდა წავშალო რაღაცა. ეწუთით. მესან არ არის, მე დავაკეთე. აჰა, ადონი ჩავაგდეთ. ეხლა maps ბაზები. აჰა, ყველა კაი ბაზარი, აი ამ აი სერვერი, აი რაც უნდა გავაკეთო ეხლა მაგის ბაზებია. აჰა, ეს ესე მიტანა მქონია. რა სპრაიტს. აჰა, გავთიშოთ. ეხლა სტრაიკი ეტყვით ადონს. რაღაცა უნდა ვნახო მაინტერესებს. ამიექსი უნდა შევიდეთ, ადმინება რომ მივიცეთ ჩვენ თავს, ეწუთით ეს ვნახო, არ არის აქ. აი უნდა შევიდეთ config, მერე უნდა user-ი. ახლა შევიდეთ mypro შენი IP ავიღოთ. ადმის მიცემა მთლიანი სისტემა. დავშალოთ და ჩავაგდოთ. ეს არ გვინდა. მეორე. ეს ეწუთით. აჰა. აი ეს მთავარი ადმის აქ ჩაწერთ. ეხლა კიდე აქაც უნდა ჩაწეროთ. ჩვენი IP ახორიშით. აი სხვა სადმე გარეებს მონიშნე, წაშლი და მაგის IP ჩასწრებ. კითხავ, უთხარი my project შედი და შენი IP მომე. User-ის დავაყენეთ, ეხლა ჩავხდოთ სერვერი. სერვერს ჩავთავთ ამით LDS. მე ამას გავაქრობთ. აქ თამაში სტრაიკი. აქ სერვერის სახელი. დაგიანებული იყო დიაგნოზის პრობლემა იყო. დაცმულიყო თავიდანვე, შეიძლება და სხვანაირად ყოფილი გასწავლი რა კავშირში იყო, იცით როგორც ახსნეს მაშინ რომ ეხლა ბაზა, რა ბაზაც იყოს პირველად. მინი კლიმატი ასე თუ სხვა კლიმატური რა პროვოცირება რაღაცა ის და 32 კაციანი კურტი რეცნიენად გორეში მთავრდებოდეს და პასპორტი. ანუ თქვენი ბოლოს სახე. Start server. იყო ვირუსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩამოდიოდა მაშინ ინჟინრები, ბევრი უცხოეთში, ეგვიპტეში, აფრიკაში და ეს იგივე თითქოს კლინიკის და აქლან. აჰა. ეს სერვერს ესე ჩართავთ. ეხლა მე არ შემიძლია ვნახო კაუნტერში, იმიტომ რომ კაუნტერი ჩართო ვიდეო თვითონ წაიშლება. ამიტომ კოდს დაგეწერთ ადმინის. ამ mod menu და ამ ადმინის ყველაფერი იქნება. ამ ჩვენი ვიდეო გაგვიყვეთ დასრულებული. მომავალ შეხვედრამდე. Skype გიო, Skype დხ ქოდაპირე იფა. აი ესე, ეს თით აქ დაგიწერთ. ეს Skype. და ჯერ ესე წერდი წერტილიამზე თხოვნებში დამიდეთ. მომავალ შეხვედრამდე.